გიორგი რურუაძე თავდასხმა გააპროტესტეს გლდანის მერვე დაწესებულებასთან აქტივისტებმა. მათ მიაჩნიათ, რომ რურუას ცემა მიზანმიმართული იყო გლდანის მერვე დაწესებულებასთან შეკრებილი მოქალაქეების თქმით. მართველი გუნდი საკუთარი ძალაუფლების დემონსტრირებას ცდილობს. ხელისუფლებამ გაბედა და კიდევ ერთხელ პატიმარს პოლიტიკური ნიშნით დაკავებულ ადამიანს მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა. ამით დეკლარირებულად უნდა სავარაუდოდ დღევანდელ ხელისუფლებას გამოაცხადოს, რომ პოლიტიკური ნიშნით გაგრძელდება და გაგრძელდება უფრო დიდი მასშტაბით. ვაწლის თავზე ქართული ოცნება ისო ძალადობს თავის პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებს. ახალგაზრდები მოვედით იმიტომ, რომ გავაპროტესტოთ ეს ფაქტი და არ შევგოთ ამ ყველაფერს. არა აქვს მნიშვნელობა მინიქნება ხელისუფლებაში, ჩვენ ყოველთვის დავიცავთ პატიმრების უფლებებს. გიორგი რურუა პოლიტპატიმარის ცემეს საპატიმროში, რაც ყოვლად დაუშვებელია და ჩვენ ახალგაზრდები ამას გმოობთ. მოუწოდებ ბიძინა ივანიშვილს და მის ხელისუფლებას, რომ შეეშვან უკანონო დაპატიმრებულ პოლიტპატიმრებს, კონკრეტულად გიორგი რურუას.